ჩემოს სტუმრებო. დღევანდელ დღის პრეზენტაციის თემა მინდა თქვენს წინაშე წარვადგინო. მე გახლავართ ლელა სიხარულიძე, კომპანია Skyward-ის მსხვილი ინვესტორი და სპიკერი. ორიოდ სიტყვა მინდა ჩემს შესახებ გითხრათ. გახლავართ მიზანდასახული ადამიანი, უმაღლესი განათლებით, ერთი სპეციალობით ინჟინერი. ჩემი ცხოვრების მანძილზე სხვადასხვა ეტაპზე შევისწავლე ბევრი რამ. ვარ ძალიან კომუნიკაბელური, მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, მიყვარს ბუნება, მიყვარს ასე ვთქვათ სამყარო და დედამიწა განსაკუთრებით და ამ პროექტის საშუალებით ზუსტად ამის საშუალებით მოხდი პროექტში, რომელიც მინდა თქვენს წინაშე წარვადგინო დღეს. ეს არის კომპანია Skyward Community და სანამ კომპანიას უშუალოდ მასზე დავიწყებდე საუბარს, მე მინდა თქვენს წინაშე და განვაცხადო თუ რისთვის მოხდა ეს ყველაფერი და რამდენად მნიშვნელოვანია დღეს კომპანია Skyward Community მთელი სამყაროსათვის. და იდეა წამოვიდა საუკუნის უკან, ჯერ კიდევ როდესაც ერთმა რუსმა მხატვარმა, ფანტასმა მხატვარმა, რომელმაც წარმოიდგინა სამყაროს სხვა თვალი. სხვათაშორის მინდა აქვე აღნიშნო, რომ ყველა პერიოდში სამყაროში არსებობენ ადამიანები, რომლებიც წინ უსწრებენ არსებულ მდგომარეობას. სწორედ ასეთივე მოხდა ამ ადამიანის სიტუაციაშიც, როცა მან დახატა ისეთი რაღაცა ამ პერიოდში, მინდა აქვე აღნიშნო, რომ არ არსებობდა არანაირი თვითმფრინავები. Да. ხედავთ, რომ მან წარმოიდგინა, რომ იმ პერიოდისთვის არ იყო ეს მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მაგრამ წინ წრებით წარმოიდგინა, რომ საჭირო გახდება, მოვიდოდა, რომ დედამიწაზე საჭირო გახდებოდა მეორე დონის ტრანსპორტის განვითარება. და ხედავთ აქ როგორ არის იმ პერიოდში, ეს ნამდვილად ფანტასტიკური იყო და კიდევაც სახელიც მან დაიმკვიდრა როგორც ფანტასტი მხატვრის სახელი. და ხედავთ კიდევაც, აი მართლა ფანტასტიკურია იმ პერიოდისთვის, როცა დედამიწაზე კანტიკუნდად დადიოდნენ მანქანები, იმ პერიოდში მან სუსხო წილში განიხილა სამყარო და გავიდა მას შემდეგ არც ისე დიდი ხანის ხათაშორის მინდა აღნიშნო 100 წელი და სამყარო აბსოლუტურად შეიცვალა. ეს ის პერიოდია, რომ შევადა, რომ იმ პერიოდში ტელეფონიც რომ არ იყო ისეთი როგორც დღეს აგვაქვს დაუშვათ უსადენო ტელეფონით, რომ შეგვიძლია კონტინენტის სხვადასხვა ადგილზე ჩვენ ვისაუბროთ. ზუსტად იმ პერიოდისთვის ეს ალბათ საოცრება იქნებოდა. იმ პერიოდისთვის, როცა ჯერ კიდევ კოსმოსში არ იყო გაფრენა, იმ პერიოდისთვის, როცა მთვარეზე არ არსებობდა, მთვარეზე თუ შეიძლება ადამიანის ფეხის დაგმა ისე წარმოუდგენელი იყო და აი თქვენ წარმოიდგინეთ, გავიდა 100 წელი და რა შეიცვალა სამყაროში. ხედავთ თქვენ როგორი მეგა გადაიტვირთა ხაზები და ნახავთ, ეს ეხება თითქმის ყველა დიდ მეგაქალაქს, სადაც მიმდინარეობს ასეთი მდგომარეობები. სხვათაშორის აქვე მინდა აღნიშნო, რომ იმისათვის, რომ ადამიანმა დაუშვათ თავისი კომფორტი შეიქმნას და იცხოვროს ისე, როგორც მას უნდა, სწრაფად გადაადგილდეს და იყოს ასე ვთქვათ პროდუქტიული, ამისთვის შეიქმნა დედამიწაზე მრავალი სახეობის ტრანსპორტი. ეს ტრანსპორტის შექმნა გამოიწვია ძალიან დიდი კოლაფსები და აი ხედავთ თქვენ კიდევ აქ როგორ გადაიტვირთა ტრასები და ამას ხედავთ, ეს ხდება თითქმის ყველა მეგა ქალაქში, ყველა დიდ ქალაქში და აქ არა მარტო დიდ ქალაქში,
ქალაქებში, აი ხედავთ, ეს არის ისეთი ქალაქები, აი ხედავთ, ტრანსპორტიც სხვანაირია, თანამედროვე ცოტა უფრო ჩამორჩენილია თანამედროვე ტრანსპორტიდან, მაგრამ ხედავთ რა მდგომარეობა. პრინციპში პლანეტის ნებისმიერ წერტილზე ხდება მსგავსი სიტუაციები და ეს არ ეხება მხოლოდ გზებს, ეს ეხება ამავე დროს პორტებსაც. ხედავთ თქვენ პორტებიც როგორ გადატვირთულია და აქ აი ტვირთი, რომელიც ჩამოდის თავისთავად არ მიდის ადრესატამდე. კიდევ მინდა აქვე აღნიშნო, რომ მარტო ეს არ გახლავთ სამყაროს პრობლემა, დედამიწის პრობლემა დღეს, აი კლიმატური პირობები იგება და აშენდება ისეთ ადგილებზე გზები, სადაც პრაქტიკულად ბუნება არ აძლევს ადამიანს ამის საშუალებას. ბუნებას გააჩნია თავისი კანონები, ადამიანების კანონებს ის არ ექვემდებარება, არ ითვალისწინებს მის მოქმედებას, ამიტომ ადამიანს ადამიანი შეიჭრა ბუნებაში და კიდევაც ხედავთ მდგომარეობა როგორი არის აქ. ამიტომ სამყაროში შეიქმნა რამოდენიმე პრობლემა. აქვე კიდე მინდა აღვნიშნო, აი ნახეთ გამონაბილქვი, რომელიც დღევანდელ, ეს არის ერთი საუკუნის უკანდელი ტრანსპორტი, მაგრამ არაფერი შეცვლია სამყაროში. ისევე იმდაგვარი სიტუაცია, ოღონდ უფრო დამძიმებული შეიძლება. ჩვენ ვერ ხედავთ ასეთ გამონაბოლქვებს, ის არ არის ასეთი მუქი ფერის, მაგრამ ოზონის შრეზე ძალიან მოქმედებს და თქვენაც ძალიან კარგად მოგიხსენებათ, როგორი დარღვეული იყო პანდემიამდე ოზონის შრედა, სხვადასხვა ამ ქარხნების და ფაბრიკების გაჩერებამ გამოიწვია ის, რომ თითქოს უკვე დაიწყო ოზონიშემ შეერთება. აქ მივყავართ ამ სიტუაციას იქომამდე, რომ სამყაროში მრავალი პრობლემა არსებობს. ძირითადად გამოვყოფდი 4 პრობლემას. ეს არის ადამიანის გზების გადატვირთვა, სამგზაურო გზების გადატვირთვა და უსაფრთხოების არქონა და ამავე დროს აქვე აღნიშნა, რომ სხვადასხვა სტრადებზე მილიონ ნახევარი მილიონ ნახევარი ადამიანი იღუპება ყოველწლიურად. აი, როცა უსაფრთხოება არ არის დაცული, აი ნადგურდება ფლორა და ფაუნა. ესე იგი, რამოდენიმე პრობლემის წინ არის ადამიანი დამდგარი. ეს არის გადატვირთული გზები, ეს არის უსაფრთხოების დაუცველობა, ეს არის გამონაბოლქვი და ეს არის ენერგიის ზედმეტი ხარჯვა. დღეს დღეობით იმისათვის, რომ ადამიანმა გამოიმუშაო სამყაროში, გამოიმუშაონ ენერგია და ენერგია თავისთავად ყველაფერი ენერგიაზია, იმისათვის, რომ გამოიმუშაონ ენერგია, ამისათვის აი ხედავთ, პრაქტიკულად მიერთებული ვართ იმ ხელა დიდ მექანიზმზე, რასაც ქარხანა ფაბრიკები ქვია და იმ ადგილებზე, სადაც რეაქტორები, სადაც გამოიმუშავებენ ელექტროენერგიას. თავისთავად ეს ბუნებრივ წიაღთან არის დაკავშირებული და თავისთავად ნადგურდება დედამიწაზე ფლორა და ფაუნა. ყველა საუკუნეში ცდილობდნენ იმას, რომ ტრანსპორტის შეეცვალათ რაღაცა და ჩაენაცვლებიათ სხვა ტრანსპორტით, დაუშვათ იმით, რომ დედამიწა გადატვირთული იყო და გზები გადატვირთული იყო. ამისთვის ცდილობდნენ ყოველ პერიოდში, ასე ვთქვათ, შემდგომ პერიოდში, როცა უკვე დედამიწაზე გამრავლდა ასე ტრანსპორტი, ცდილობდნენ, რომ რაღაც ახალი მოეფიქრებინა და ერთ-ერთი ესეც არის აქ, მაგრამ განსაკუთრებული არაფერი შეცვლა. უბრალოდ დედამიწიდან ზემოთ აიწა ეს ტრანსპორტი, მეორე დონის ტრანსპორტი გახდა, მაგრამ აქ არაფერი შეცვლა. ისევე გამოიმუშავებს და ისევე მოიხმარს ელექტროენერგიას, როგორც მანამდე. თან პლუს ამას, ეს და ამხელა გზების მშენებლობა ძალიან დიდ ეკონომიკურ ხარჯებთან არის, ფინანსურ ხარჯებთან არის დამოკიდებული. იყო პერიოდი, როცა ადამიანები აი ესე გადაადგილდებოდნენ მდინარეზე. ეს ხედავთ 1950 წელი და ეს 1905 წელია, როცა და სხვადასხვა დღესდღეობით შემოვიდა მსგავსი თანამედროვე პატარა, რა ქვია, სახელი წესზე არც მახსოვს. აი ეს მსგავსები, ოღონდ რა თქმა უნდა თანამედროვე გათანამედროვებულები, ეს მზის ენერგიაზე არის დღევანდელში და აქ სხვა არის რა თქმა უნდა და როგორ გადაადგილდებოდნენ. აქედან გამომდინარე აქვე მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი, როცა აი
რელზე მოძრავი ტრანსპორტი, რომელსაც მართავს მემანქანე, ეს არის რელზე მოძრავი თვლებით და აქ არის კიდე, აი წეხა რაც გაჩვენოთ, მდინარეზე გადაადგილდებიან, აი მსგავსი მისით და ეს კიდე არის საბაგიროს დიდი თვალი. არავის არ მოსულია აზრა თაკომამდე, რომ ეს სამი ვერდროულად გაერთიანებინათ. Და სწორედ ამის გამო და არა მარტო ამის გამო, აქვე აღნიშნავ იმას, რომ პროექტს, რომელსაც მე შემოგთავაზებთ, ხო მინდა თქვენ წირაში განვიხილო ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე იგი ერთ-ერთი აგებულია იმაზე, რომ ეს არის ეკოლოგიურად და ეკოლოგიურად და ბუნების და სამყაროს გადარჩენაზეა ერთ-ერთი კონფეცია ამისი, ეს არის რომ გადარჩენაზეა აგებული და მე სხვათა შორის როგორც ერთი ადამიანი ზუსტად ამიტომ მოხდი ამაში. აი სამყაროს გადარჩენა პრაქტიკულად იწყება აქედან და მე თქვენ გაჩვენებთ ხო რა ტრანსპორტზე აქ ლაპარაკი და აი ხედავთ თქვენ აი Skyway-ის ტრანსპორტი. Transporti romelic ari maksimalurat svanairi absolutrot vizualurat is mozraobs ai da ikaveb zalyan patara adgels misasagebat zalyan tsire kharjia saqiro zalyan mokle periodchi igeba es transporti gaachnia da akvi aghnishta ro ai daushat rotsa chveulebri mdgomareobashi rotsa unda aigos gzebi aset reliefse rotsa aset reliefi unda ak unda moichras mta ak unda aisos es qali unda amoisos da daigos zet gza ამ სიტუაციაში არ არის Skyway-ის მონაცემებით არ არის საჭირო Skyway-ის ტრანსპორტს ამხელა დიდი მსხვერპლი გაიღოს სამყარომ ამისთვის ის ძალიან მარტივად იგება ხედავთ უშავთ ბურჯებზე გადაადგილდება და აქ არანაირი ფლორას და ფაუნის განადგურება არ ემუქრება სამყაროს მას სხვათა შორის ეძახიან სტრუნი ტრანსპორტს ანუ თითქმის ის მოძრაობს ასეთ სტრუნებზე და სტრუნი ტრანსპორტს ეძახიან მაგრამ რა თქმა უნდა ესეთი სტრუნა არ არის ის განსაკუთრებულია და ამას თქვენ თვითონაც გაჩვენებთ ახლა და აი ეს არის ზუსტად ის რელსი ანუ რასაც ჩვენ ლაბარაკობთ ეს სტრუნები კიდე შიგნით ამ რელსებში მოთავსებულია ზუსტად ამ რელსზე მოძრაობს Skyway-ის ტრანსპორტი და ახლა აღნიშნავ, ახლა გადმოგცემთ რა არის ეს Skyway-ის ტრანსპორტის ისა. გარედან ეს არის კარკასი, რომელიც არის ფოლადი, განსაკუთრებული ფოლადისგან შექმნილი, შიგ ჩასხმულია ანუ ელასტიური ბეტონი, შემდეგ ეს არის სტრუნები და აი ზემოთ მოძრაობს ტრანსპორტი. სხვათა შორის აღნიშნავ აქვე რომ Skyway-ის Skyway-ის ტრანსპორტი თანამედროვეა და ის აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, ანუ ის რა თქმა უნდა ელექტროტრანსპორტია, მაგრამ არ არის სრულიად ელექტროტრანსპორტი, მას ის დახმარება ის მოძრაობს მზის ბატარეების საშუალებით, მას ეხმარება ამავე დროს აძლიერებს ეს მზის ენერგია, აღჭურვილია თანამედროვე Wi-Fi-ით, თანამედროვე აი ტექნოლოგიებით, კომპიუტერული სისტემებით და ის იმართება ავტომატურად და მე ახლა გაჩვენებთ თქვენ აი ნახეთ, ეს არის ჩვეულებრივი ძიმე ხიდი, ასე ვთქვათ, რომელზეც გადაადგილება ჩვეულებრივი ტრანსპორტი და აი აქ გადის Skyway-ის გზები, ანუ რომელზეც გადაადგილდება Skyway-ის ტრანსპორტი და აქედან ხედავთ თუ რა განსხვავება, მას ძალიან პატარა მცირე ზომის ადგილი უჭირავს და ამავე დროს ნაკლებად ხარჯიანია, სწრაფად მშენებარია და აი დიდი ხიდი, რომელიც ახალის წარმოდგენილი, მხოლოდ საერთო მას დაუშვათ, აი ამ სკავს ეს ბაგირები თითქოს აქვს საერთო, მაგრამ რა თქმა უნდა ეს შემადგენლობით სულ სხვა, მაგრამ ვიზუალური შეხედულებით ვამბობ და ამ დიდ ხიდზე რა თქმა უნდა ძალიან დიდი ფინანსებია ჩადებული. აი აქ ერთ-ერთი Skyway-ის ტრანსპორტი მინდა გაჩვენოთ. და ახლა წარმოგიდგინოთ თავად დაუბრუნდები ისევ Skyway-ის რელსებს და Skyway-ის თვლებს. აი ეს არის Skyway-ის რელსი, რომელზეც მოძრაობს ტრანსპორტი და მინდა გითხრათ, რომ აი თვითონ მოტორი, რომელიც ეს არის მოტორი, რომელიც უშუალოდ თვალშია.
განთავსებული და ის იმართება ავტომატურად, მას არ ეყავს მძღოლი და ის განვითარებს ძალიან მაღალ სიჩქარეს და ეს ეხლა წარმოგიდგენთ მე აი ზუსტად როცა გერმანიაში ეს ხდება გერმანიაში როცა წარადგენენ ტექნოლოგიის გამოფენებს საერთაშორისო გამოფენაზე რა თქმა უნდა წარდგენილი იყო Skyway-ის ტრანსპორტის ეს მოტორიც და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა იმ ხრივ რამდენადაც მსგავსი ჯერ არავის ქონია ასეთი პატარა მოცულობის მოტორი რომელშიც განთავსებულია ყველაფერი და წარმოიდგინეთ ეს გავს იმ მოტორს როცა პირველად მთვარეზე NASA გავიდა ის რა ქვია კაფსულა რომლითაც უკაცრავად ერთი რაღაც რა დიდი მადლობა რამდენჯერმე გაიჩეს ტექნიკური ხარვეზია ეთყობა მეგობრებო არაუშავს ყველაფერი ხდება სამყაროში ჩვენ გადავედით რა თქმა უნდა დისტანციურ მუშაობაზე და ცოტა პატარ-პატარა ხარვეზები არის მაგრამ ნუ გეშინიათ არ დატოვეთ ის ეთყობა გაიჩება ჩაითვება არაუშავს ხმარის მის მომწედეთ მეგობრებო, ხმა თუ არის იმის, იმიტომ აქ წავიკითხე რომ ხმა არის იმისო და მე მგონი სპეციალურად გავიკეთე ნაუშნიკები რომ ხმა კარგად გამოისმოდეს. გავგძელებ მე ჩემ თემას, სხვათა შორის თუ არის იმის რა იმე, შეგიძლიათ ჩატში მომწეროთ და მე დავინახავ ამას ყველაფერს. და აი მოტორზე გავაგზავნებ ამ საუბარს. ეს ის არის ზუსტადაც თუ გახსოვთ თქვენ, როცა მთვარეზე პირველი კაფსულა გაფრინდა, ზუსტად მას ქონდა ესეთი მოტორი ძალიან დიდი, რომელიც კაფსულას რამოდენიმე ჯერ აღემატებოდა და თავისთავად ცხადია, ცოტა მოუხერხებელი იყო, რა თქმა უნდა, და წარმოიდგინეთ ის როგორ მოდიფიცირებული გახდა მსგავსი შექმნა ბატონმა ანატოლი იუნეცკიმ და ეს არის ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე მუშაობდა კოსმოსთან, ასე ვთქვათ, და კოსმოსურ ხომალდებთან მას მრავალი პროექტი აქვს შექმნილი ამისათვის და უშუალოდ მონაწილეობას ღებულობდა და ის თავად Skyway-ის პროექტზე მას ის 40 წელი მუშაობდა რომ მას მზის სხივი ენახა ამ 40 წლის მანძილზე თქვენ დამეთანხმებით რამდენი ცდები იყო რამდენი ძალიან დიდი შრომატევადი სამუშაო და ახლა მე თქვენ გაჩვენებ ჩვეულებრივ ტრანსპორტი რომელიც მოძრაობს დედამიწაზე და მას აეროდინამიკა ხედავთ როგორც წინამდებობას უწევს ეს არის პირველი დონის ტრანსპორტი მე თქვენ კიდე გაჩვენებთ ახლა მეორე დონის ტრანსპორტს ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი ეს არის Skyway-ის მეორე დონის ტრანსპორტი ეს კი არის ეს არის ჩვეულებრივი ტრანსპორტი და ხედავთ როგორი განსხვავებაა კოეფიციენტში აქ კი აი აეროდინამიკა არის ჩვეულებრივი ტრანსპორტში 0.4 მიათედი და მეორე დონის ტრანსპორტში არის 0.075 მიათასედი წარმოიდგინეთ როგორი მცირეა შემცირებულია თავადაც ხედავთ მიმართულებას როგორ არის ქარი საწინააღმდეგოდ მას განსაკუთრებული ფორმა აქვს რომელიც ძალიან სწრაფად ჭრის ქარს და სწრაფად მოძრაობს და აი ხედავთ მოძრაობს რელსზე სხვათა შორის ამ რელსზე მოძრაობს ზემოდანაც მოძრაობს ტრანსპორტი და Skyway-ს და ამავე დროს მოძრაობს ქვემოდანაც Skyway-ს გააჩნია სამი კატეგორიის გზები ეს არის ხისტი ნახევრადხისტი და დრეკადი გზები ახედავთ აგერმე გეჩვენებთ ორივე ტრანსპორტი როგორ მოძრაობს აი ამ ერთ და თქვენაც თვითონაც ხედავთ როგორი ეკონომიურია ახლა ეს ყველაფერი როგორი ამაზე მოძრავი ტრანსპორტი როგორი ეკონომიურია ჯერ აგების თვალსაზრისით ტექნოლოგიის თვალსაზრისით ელექტროენერგიის მოხმარების თვალსაზრისით და სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ ისევ აღნიშნავ აქვე რომ აი ბატონი ანატოლი იუნეცკი ვინც არის ამ პროექტის სულისჩამდგმელი ეს არის ინჟინერი კონსტრუქტორი მეცნიერი რომელმაც ძალიან ბევრი ნაშრომები შექმნა და ამავე დროს შექმნა ის რომ დღევანდელ დღეს ინსტიტუტებში და უნივერსიტეტებში სადაც მანქანათმშენებლობის სპეციალისტების კათედრები არსებობს უკვე შემოვიდა ახალი სიტყვა ასე ვთქვათ ახალი გადამზადება ახალი სწავლება ახალი ციგნები და ეს მიდის ძალიან ინტენსიური სიურად და თავად პროექტმა ესე იგი 85 დიპლომი და სერტიფიკატი დაიმსახურა ამერიკიდან ჩინეთის ჩათვლით ქვეყნებში. მასში მონაწილეობს 200-ზე მეტი ქვეყანა
და იხედავთ კომპანიას გააჩნია აი ეს ადამიანის გადამყვანი რამოდენიმე სახეობის ტრანსპორტი არის ორკაციანი, ოთხკაციანი და მრავალკაციანი. აი ხედავთ თქვენ კიდეც აქ და კიდევ გააჩნია სამი ტრანსპორტი, ეს არის ტვირთ გადამზიდი ტრანსპორტები, რომელიც ძალიან მოთხოვნადია დღეს. Да ეს მას არ უშლის ხელს არაფერი, აბსოლუტურად თავადაც ხედავთ, რომ აი ამის ქვემოთ გადის ტრანსპორტი, ჩვეულებრივად მოძრაობს, ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი, რომელიც აიწა მიწის ზემოთ და მოძრაობს მიწის ზემოთ, ეს შედის ნახეთ პორტებში და ამ პორტებიდან უშუალოდ გემებიდან გადმო აქვს ტვირთი და მიაქვს დანიშნულების ადგილზე. Ано აღარ არის საჭირო ის ძალიან დიდი ფართობები, სადაც მიმდინარეობდა ამ დასაწყობება და ეს ძალიან დიდ ხარჯებს თან იყო და ამერწმუნებით თქვენ დაკავშირებული როცა მიდიოდა დასაწყობება ტვირთის და ის ვერ აღწევდა თავის ადრესატამდე ამას რა თქმა უნდა ყველაფერი გასათვალისწინებელი აქ აი უშუალოდ როცა ხდება დათვალიერება ის პირველად ეს 2018 წელი როცა ბერლინში მოხდა ამის დათვალიერება და წარმოიდგინეთ იმდენად უცნაური იყო ეს ტრანსპორტი ყველას ის თვალს ვერ წყიტავდა ხალხის და იყვნენ იქ ჩვენი წარმომადგენლები წასულები ქართველები სხვათა შორის ქართველი წარმომადგენლები რომლებაც უშუალოდ აი თვალით ნახეს ეს ყველაფერი და გაოცებული იყვნენ რომ ეს იყო ხალხი აბსოლუტურად არ ცდილობდა ამ ტრანსპორტს იმდენად მნიშვნელოვანი იყო და აი ეს უსად ამ იყო ეს ისა და დამერწმუნებით იმაში რომ ამხელა შრომა რო გასწიოს ადამიანმა რა თქმა უნდა მას ვერ შეცლებს ერთი ადამიანი მას სჭირდება დიდი გუნდი მას სჭირდება საკონსტრუქტორო ბიუროები და აი ხედავთ თქვენ ანატოლი იუნეცკი ააგო საკონსტრუქტორო ბიურო არა ერთი და მიდის აი მოიწვია ეს სხვათა შორის პროექტი არის ბელორუსული და თქვენც მოგიხსენებათ რომ ბელარუსია ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა იყო თავისი ტექნიკის ანუ ასე ვთქვათ მაღალხარისხოვანი ინჟინრები იქ ეს ბელარუსის ტრაქტორები ვიც ცოტა ისეთი ასაკისა ახსოვს ის გაზები ბრესტი და მსგავსი რაღაცები სულ ყველა კეთდება მზადდებოდა იქ და იმ პერიოდისთვისაც მას ყავდა ძალიან მაღალხარისხიანი ინჟინრები ანატოლი იუნეცკი არა მარტო ბელორუსიდან არამედ სხვადასხვა ქვეყნებიდან მოიწვია მაღალი ხარისხის მაღალი კატეგორიის ინჟინრები და დაიწყო იმათი გადამზადება და თქვენაც ხედავთ აქ რო ეს მიდის ლექციები, სწავლებები და ამას შემდეგ აიგო რა თქმა უნდა ქარხნები, სადაც უკვე დაიწყო ამისი გადატანა და ხედავთ თქვენ მაღალი ხარისხის ტექნოლოგიებით ხდება ამის დამუშავება, ნაწილები ზოგი მზადდება ამერიკის ძალიან მაღალ ხარისხიან ქარხნებიდან ჩამოდის, სხვადასხვა აი ხარისხი არის ძალიან მაღალი დონეზე, მოწმდება უმაღლეს დონეზე ყველაფერი და ისე ხდება, მოხდა ამ ტრანსპორტის აწყობა, ასე ვთქვათ, ეს ტრანსპორტი ემსახურება ადამიანებს, ამიტომ ეს მაქსიმალურ ყურადღებას მოითხოვს ყველანაირად და მაქსიმალურ კონტროლს მოითხოვს, ძალიან მაღალი დონის ხარისხი და ძალიან მაღალი დონის კონტროლით გამოირჩევა, მინდა აქვე აღნიშნო ის, რომ წეხან გიჩვენეთ მე თქვენ აი ის გზე ები რომელზეც მოძრაობს კაი ეს ტრანსპორტი ერთ-ერთი გზა ეს არის და ეს კინა ბეტონის არის ანუ თქვენ ძალიან კარგად მოგიხსენებათ რომ ჩვეულებრივი რელსზე რომელზეც მოძრაობს ჩვეულებრივი მატარებელი ყველა 10 წელიწადში ერთხელ ხდება ცვეთა და იმ რელსის შეცვლა ხდება იმ გარკვეულ ადგილებზე სადაც ცვეთა განიცადა ისეთივეა დაუშვათ გრუნტის აი ჩვეულებრივ გზებზე მოსიარულე ტრანსპორტის გზების შეცვლა განახლება და აი ამას გარანტია აქვს 100 წლიანი. 100 წლის მანძილზე მას არ დასჭირდება არანაირი შეცვლა, არანაირი და თქვენ კინაბეტონის ასე ვთქვათ, შენობები გაგიგიათ მრავალ საუკუნესაც რო უძლებდა ეს კინა დუღაბით შედუღებული. აი მსგავსი არის ზუსტად ეს და მას აქვს კომპანიას აქვს იმისი გარანტია, რომ მას 100 წლის მანძილზე არაფერი არ დაჭირდება. აქედან გამომდინარე თქვენ გავაკეთოთ იმისი შეჯამება, რომ ტრანსპორტი არის დაცული, ტრანსპორტი რელსიდან არ გადავარდება, ისეთად არის შექმნილი ეს ყველაფერი. ტრანსპორტი არის მოიხმარს ძალიან ცირე ელექტროენერგიას, არის მაღალი ხარისხის, არის ძალიან
Strapat integribadi, da ძალიან მაღალი დონის არის. Ager ხედავთ კიდევაც, აქ უკვე ხედავთ რომ ორი ტრანსპორტი მიდის, ქვემოთაც მოძრაობს ტრანსპორტი და ზემოთაც მოძრაობს. Ეს არ არის დაუშვათ რომ ჩვენ ვიწევს ახლა ტრანსპორტის ლოდიში რამოდენიმე საათი რო ვიწევს, ისე არ ხდება. Აქ არის რაღაცა ძალიან ცოტა დრო სჭირდება იმისთვის რომ ტრანსპორტმა ვიცოდეთ ერთი ცოტა დრო. Ძალიან ცოტა ენერგია იმისთვის საჭირო, რომ ტრანსპორტმა იმოძრაოს ამ რელსებზე. Კიდე შემდეგ მინდა გააჩვენოთ 2000 აი ხედავთ თქვენ 2019 წელს აი ხო გააჩვენოთ ეს არის 2019 წელს გაერთიანებულ ემირატებში ემირატებმა გამოთქვა დიდი სურვილი რომ ეს პირველი ტრანსპორტი აგებულიყო მის ტერიტორიაზე და იქ შესაძლოა არის ამერიკული უნივერსიტეტები სადაც ეს აიგო შარჟის ემირატებში და 2019 წელს 18 წელს დაიწყო ამის მშენებლობა 2019 წელში უკვე ეს დასრულ პრაქტიკულად დასრულებული ხედავთ ანკერებზე მოძრაობს უკვე ტრანსპორტი ეს არ გეგონოთ არანაირ ფოტოშოპი ეს არის რეალური აი შენებლობის მომენტი და გადაღებული სურათი და დღეს ხედავთ ამ სურათს თქვენ ჩინაც წარმოადგენთ ეს სურათი აგერ ხედავთ სულ ყოველას ეს არის უბრალოდ შარჟიდან წარმოადგენილი სურათები და აქვე მინდა აღვნიშნო კიდე რომ როცა 2020 წელს სამყაროში ძალიან დიდი პრობლემა შეიქმნა პანდემიასთან დაკავშირებით თითქმის დიდი ბიზნესები გაჩერდნენ აქ არაფერი არ გაჩერებულა Skyway-ის ტრანსპორტი კაცოთ მიდიოდა და მიდის წინ შარჟი ჩაიკეტა და დუბაისთან დაუშვათ არ ქონდა მიმოსვლა მაგრამ მიგ მუშაობა მიდიოდა შეუწყვეტლივ იმ პერიოდში იყო ერთი დონის ტრანსპორტი ერთი დონის გზა დღეს გვაქვს სამი გზა ასე ვთქვა და ძალიან დიდი მოთხოვნილება გააჩნია აქვს ტვირთ გადამზიდებს იმიტომ რომ მოგეხსენებათ ნევთობის ქვეყანა არის და ტვირთის გადაზიდვა იქ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ამიტომ ახალი ხელშეკრულება დაიდო, რომ ამ ტვირთმზიდებთან დაკავშირებით ეს იანვარში მოხდა და მიდის ახალი გზების მშენებლობა ზუსტად ამ ტვირთმზიდ ტრანსპორტთან დაკავშირებით მე თქვენ წეხან გაჩვენეთ ეს ჩვენი ტვირთმზიდები. Да, ай, хედავთ კიდევაც, როგორ ხედავ როგორც ვითარდება ეს ყველაფერი და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ იქ უკვე იწება ძალიან დიდი ქარხნების და მშენებლობა, უშუალოდ ადგილზე დაიწყება ამ ტრანსპორტის აწყობა მშენებლობა და ყველაფერი თითოეულ ნაწილის აკრება და ესე იგი შექმნა და მოხდება თავად იქ გაერთიანებულ ემირატებში და ამიტომ ეს არის ძალიან ხანგრძლივი პერიოდის ურთიერთობა ემირატებთან. და ამავე დროს ეს არის შუამავალი აზიასა და ემირატები გახლავთ ისეთი ქვეყანა, სადაც პირველი საუკეთესო და პირველი თანამედროვე ყველაფერი იქ იგება და იქ ხედავთ ამას ყველაფერს უბრალოდ ერთ-ერთი არის ჩვენი ტრანსპორტი და ამასაც ხედავთ აქ კიდე. ამასთან დაკავშირებით მინდა კიდევ აღნიშნო რომ არა მარტო ეს სხვათაშორის ბატონი კომპანია Skyway მუშაობს მრავალ მხრივ. და აი ხედავთ ერთი წუთით ცოტა გადამივიდა. აი ეს არის ეკოსახლები. ანუ ეს იქნება მრავალსართულიანი ეკოსახლები. პირველად ეს არის აი პირველი სართული ასე ვთქვათ, რომელიც პირველად აიგო შარში. ანუ იმ უდაბნოში, სადაც მე წეხან გაჩვენეთ, სადაც არის ეს ტრანსპორტი, პირველი ჩვენი ტრანსპორტი აიგო. ეს გამოიწვია სიტუაციებაც, იმიტომ რომ თავიდან ბიო და ეკოლოგიურად, უბრალოდ ეკოლოგიურად სუფთა ეკოსახლები, იმიტომ რომ თვითონაც აი ორიენტაცია ყველაფერზე არის ეკოლოგიურად სუფთაზე. და სამყაროს გადარჩენა არის ერთ-ერთი პროგრამის ერთ-ერთი ნაწილი რა.
ამიტომ ეს არის ეკოსახლები და თავისთავად იქ სადაც ეს აიგო, იქ არის ძალიან სიცხე და თავისთავად აქვე აღნიშნავ იმას, რომ იქ გამოცდილი ტრანსპორტი ესე იგი ყველანაირ კლიმატს გაუძლებს რა, იმდენად მნიშვნელოვანია. პირველად ესეც ჩაიდო, პირველად იქ უნდა აგებულიყო ის ადგილზე ეს ტრანსპორტი, სადაც აგრესიული კლიმატი იყო, ანუ უდაბნოში, რომ სადაც არის დღე ძალიან ცხელა, ღამე კიდე ძალიან ცივა. აი ზუსტადაც ამ ეკოსახლების შემშენებლობაც აი ესეც იყო მნიშვნელოვანი და პირველი ეს აიგო იქ. არა მარტო ეს იქნება მომავალში კომპანიის მომავალი და ეს იქნება ძალიან ახლო მომავალი. ხედავთ, ეს არის ეკო მრავალსართულიანი სახლები, რომელშიც უშუალოდ განეთავსება აი ეს სადგურები და საიდანაც მოხდება უშუალოდ გადაადგილება ტრანსპორტები, ტრანსპორტის აი თვითონ იქნება აქ აი გაჩერებები, ანუ ასე ვთქვათ, ამ ტრანსპორტის, აი ამ თვითონ წარმოიდგინეთ როგორი გიგანტური პროექტია. აქვე დავძენ იმასაც კიდე მეგობრებო, რომ შეიძლება ბევრმა არ იცით, ვინც ახლა კომპანიას კაივაის გაცნობილი ხართ, მაგრამ შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვისაც ახალი იყოს. ბატონი ანატოლი იუნესკი ყოველ მეპირადეთ ყოველთვის მაკვირვებს იმითი, რომ მას გადაწყვეტილი აქვს კოსმოსისათვის ება და წარმოიდგინეთ თქვენ მან შექმნა კოსმოსისთვის მდგრადი ნიადაგი. აი ეს იქნება მომავალი ჩვენ, აი ესეთი იქნება ეს სახლები და ესე იმოძრავებს ტრანსპორტი. და მინდა წარმოგიდგინოთ სხვათაშორის ეს ყველაფერი მარინადი გორკაში, ანუ მისკთან ახლოს არსებობს მარინა გორკა, სადაც ადრე იყო სამხედრო პოლიგონი. აი ხედავთ, ანატოლი იუნეცკი 2014 წელს იმისთვის, რომ ამ პროექტს მძიმის სინათლე ენახა, ეს მხოლოდ ლაბორატორიაში შექმნილი არ უნდა ყოფილიყო, ეს მას უნდა გაევლო გამოცდა და ყველანაირი გამოცდა უნდა გაევლო მას, და ამისთვის საჭირო იყო ტერიტორია, სადაც ეს ახალ აგებული ტრანსპორტი გაივლი და გამოცდა. ზუსტად მან შეიძინა მისკთან ახლოს ტერიტორია, მარინა გორკის ტერიტორია, ეს იყო ადრე სამხედრო პოლიგონი. ამაზე მან გადაწყვიტა, რომ აი ხედავთ, აი ესეთი უნდა ყოფილიყო, მოეწყო ამ ტრანსპორტის პოლიგონი მოხდებოდა, სადაც გამოიცდებოდა ყველა ეს ტრანსპორტი, რაცაც გამოუშვებდა Skyway კომპანია შექმნიდა ყველა ტრანსპორტის პირველი გამოცდა აქ იქნებოდა. ანუ და ახლა აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ ეს იმიტომ მოხდა, რომ ტერიტორიები ბელორუსიაში შედარებით შეღავათიანად იყიდება და მან გადაწყვიტა, რომ უკაცრავად ბატარეა რატო კარიკა. ერთი წუთით მეგობრებო, ერთი და აი გავაგრძელებ ხოლმე, კომპიუტერზე და პრობლემა შეიქმნა, ბატარეასთან დაკავშირებით და ახლა შევაერთე. და აი ხედავთ თქვენ აქ და იმს ინვესტორებმა, რომლებმაც შეიძინეს აქციო პაკეტები, ყველა გახდა მონაწილე თავად ამ პროექტის შექმნისა, ამ ტრანსპორტის შექმნისა. სწორედ აი ის თანხები ჩაიდო აქ და გალამაზა და 2016 წელს ზუსტად. ეს იყო ისეთი, რომ ის აქციონერები, ვინაც შეიძინა სააქციო პაკეტები, ყველა წელიწად ეწყობოდა გამოფენები ამ 2019 წლამდე ამ მარინა გორკაში და წარადგენდნენ ახალ ტრანსპორტს, რა თქმა უნდა, ეს 2020 წლიდან ჯერჯერობით ჩვენ ვერ ვნახულობთ, რა თქმა უნდა, იქ მუშაობები ყველანაირი მიდის, მაგრამ ჩვენ არ გვეძლევა შესაძლებლობა, რომ გადავადგილდეთ ასე ადვილად ამ პანდემიასთან დაკავშირებით, თუმცა ეს მალევე აღარ იქნება
ეს პანდემია და ჩვენ ისევ შეხვდებით ერთმანეთს მარინა გორკაში და ჩვენი კომპანიის საუკეთესო ტრანსპორტის დემონსტრაციას ზუსტად იქ ნახავთ. და ვინც ვიყო 2014 წლიდან ვინც ნახა ის სამხედრო პოლიგონი და შემდეგ 2016 წელს ჩამძანდა, ეს იმდენად ასე იგი უცნობი იყო მისთვის, ეს იყო უსულ ახალი ადგილი, ახალი ტერიტორია. Галамазебули თან ძალიან თანამედროვე ტრანსპორტი და ამბობდნენ რომ თვითონ ვინც მოხდა იმ პერიოდში ყველა ამბობდა სად გაგვეხედა აღარ ვიცოდით იმდენი ტრანსპორტი მიკრო და იქეთაკეთო აი სწორედ აი ეს ტრანსპორტი არის ზუსტად იმ მარინა გორკიდან გადაღებული და თქვენ ხედავთ რამდენად ლამაზია და თვითონაც ვიზუალურადაც როგორია ეს ტრანსპორტი ეხლა მე მინდა აქვე შევაჯამო ეს ყველაფერი და წეხან სანამ მე ამ თემას განვიხილავდი თქვენ მე გაგჩვენეთ რამდენად მნიშვნელოვანია დღეს შემოვიდეს ახალი ტრანსპორტი სამყაროში იმის გულისის რომ სამყარო გადარჩეს თუ რამ მდგომარეობა გვაქვს დღეს დედამიწაზე ჩვენ ვიცი და რამდენად აქტუალურია ახალი ესეთი მსგავსი ტრანსპორტის შემოსვლა. ამ წუთში მას ანალოგი არ ეყავს, კონკურენტ გარეშეა, ასე ვთქვათ, არანაირი კონკურენცია სხვასთან არ აქვს, იმიტომ რომ პირველი ტრანსპორტია და ეს არის ტრანსპორტი ინოვაციური მიწის ზედა და ანუ მეორე დონის ტრანსპორტი ძალიან ჩქაროსნული, იმიტომ რომ ის ადვითარებს 100 კილომეტრიდან 500 კილომეტრს სიჩქარეს, დაცული და ყველანაირად დაცული, ეკონომიური, ძალიან მსუბუქად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად მსუბუქი. აი ზუსტად ეს ტრანსპორტია, რაც მე თქვენს წინაშე მინდოდა წარმოგვიდგინა და არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა თვითოული ადამიანისათვის და აქვე მინდა მე გაგნიშნო ახლა, რომ როცა აი გაჩვენებთ ახლა რა არის ახლა ეს როცა ანატოლი იუნეცკი დაიწყო ამ პროექტზე მუშაობა ეს დაიწყო 15 ეტაპად 2014 წლიდან 15 ეტაპი დაიწყო და გავიდა 6 წელიწადი ამ 6 წელიწადში პრაქტიკულად გაიარა 14 ეტაპმა გადავედით მე 15 ეტაპზე რომელიც ძალიან სწრაფად დამთავრდება აი ეს იმას ნიშნავს რომ ანატოლი იუნეცკი თავისი პროექტის 32% გამოიტანა საზოგადოებაში და თავისთავადაც ეს ყველა მხრივად მომგებიანი იყო იმ მხრივ რამდენადაც თვითონაც ერთი ადამიანის ხელში კი არა აქცია მოხდა ძალიან ბევრი ადამიანის ხელში. ამიტომ ამით პროექტიც დაცულია, იცით, არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის ხელში და მას ყავს ძალიან 400,000 აქციონერი ყავს დღეს და პროექტი შეფასს თავად ინტელექტუალური პროექტი შეფასებულია 800 მილიარდ 473,000 მილიონ 450,000 დოლარად. წარმოიდგინეთ, თქვენ რამდენად ძვირადღილებული პროექტია. არ ვამბობ იმას, რომ უკვე ტრანსპორტი შეიქმნა და ტრანსპორტის მიდის ამის მშენებლობა და სხვა. ეს კიდე სხვა თემა. და აქ მე მინდა აღნიშნო და რატო ვამბობ ამას. აქ მე მინდა აღნიშნო, რომ უკვე დასასრულს მიუახლო და ძალიან სწრაფი ტემპებით მიდის პაკეტები და ადამიანები, რომლებიც ამ პაკეტებს იძებდნენ 2014 წელს, მან შედარებით ბევრათიაფად შეიძინა ეს პაკეტები, მაგრამ რაც უფრო შემცირდა პაკეტების რაოდენობა, პაკეტების ფასმა მოიმატა და რა თქმა უნდა იმ ფასში აღარ არის რაც 2014 წელს იყო, მაგრამ დღესდღეობით რა გვაქვს ახლა ჩვენ? ჩვენ გვაქვს რომ 2014 წელს შეძენილი ადამიანს მოლოდინი ქონდა, მხოლოდ იდეაში რო ჩადოთ ახლა, დღეს შეძენილი და დღეს მოსული ადამიანი ვინაც შევიძინეთ ჩვენ პაკეტები, უკვე ჩვენ უკვე ვართ გასვლის სუფრაზე, ასე ვთქვათ, უკვე რომ ეს გადადის ისეთ ფაზაში დაიხურება 2015 წელი, მე 2015 ეტაპი უკაცრავად, 15 ეტაპი დაიხურება და მე ამ პაკეტების ამ ფაზში შეძენა არანაირად არ მოხდება. უკვე იქნება შიგდა ბირჟები, გარე ბირჟები, არ უმცა სოფლიო ბირჟაზე ერთი ფასი რო 1 დოლარი გახდება სოფლიო ბირჟაზე გადის ეს ყველაფერი და თავისთავად ადამიანმა რომელმაც ძალიან იაფად შეიძინა პაკეტი, ის რა თქმა უნდა არანაირად არ გაყიდის იმ ფასში ხო ამ პაკეტს. და ახლა მინდა აქვე აღნიშნო, არის სხვადასხვანაირი პაკეტები. არის იწება 250 დოლარიანი პაკეტიდან და იწება 250 დოლარიანი პაკეტიდან და მთავრდება 150,000 დოლარიანი პაკეტი.
აი, იწყება 250-იანი და 150,000-იანი დოლარის პაკეტით თავდება. აი, 250-იანი დოლარიან პაკეტსაც ბონუსიც ახლავს თან. ანუ შიგნით დაახლოებით 7000 ერთეულამდე, ანუ 7000 ერთეული იგივე 7000 დოლარია, როცა ეს გადის უკვე ბირჟაზე, ანუ. და დაფიქრებათ ღირს მეგობრებო, მე მგონია, იმდენად მნიშვნელოვანი არ დარჩეთ, არავის არ აქცდეთ. ყველას ვეუბნებით, ჩემს ახლობელსაც და ყველა ადამიანს და აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ ადამიანებს მხოლოდ მაშინ ეძლევათ შესაძლებლობა რაღაცა სამყაროს, როდესაც ისინი ითხოვენ რაღაცას. ბევრჯერ არის ჩვენ ვითხოვთ, რომ ღმერთო ეს მოგვეცი, რატომ არა გვაგეც, მოგვეცემო და მერე ჩვენ ვიცით იმის გატარება. იცოდეთ, რომ თუ ვინმეს რაიმე გეძლევა და რამდენმა ადამიანმა არ იცის ეს და ვერც გაიგებს კიდევაც, თუ კი თქვენ გეძლევათ ამის შანსი, მეგობრებო, იცოდეთ, რომ ხელიდან არ გაუშვათ, არ დარჩეთ მინიმალური პაკეტის შესყიდვის გარეშეც კი. თქვენ ხდებით აქციონერები და აქციონერები ნიშნავს შემდეგ კი უკვე დივიდენდებს. თავისთავად ეს დივიდენდები გადანაწილდება იმის მიხედვით 250 დოლარიანზე. მისი შესაბამისი დივიდენდი მოვა 150,000-ზე, თავისთავად მისი შესაბამისი დივიდენდი მოვა. ყველაფერზე მნიშვნელოვანი კიდე ერთი არის. კომპანიამ გაითვალისწინა ადამიანების ეკონომიური და ფინანსური შესაძლებლობები და ყველანაირი შესაძლებლობა მისცა ადამიანს. პაკეტები გვაქვს, თითქმის 50-მდე პაკეტი არსებობს. თქვენ შეგიძლიათ მოხვდეთ პლატფორმაზე და ამ პლატფორმაზე თქვენ დევს ეს პაკეტები, თქვენზე მორგებული ფინანსური შესაძლებლობებით შეგიძლიათ შეძინოთ ეს პაკეტები და ამავე დროს მინდა აღნიშნოთ, რომ კომპანიამ შესაძლებლობა მისცა ადამიანებს, რომ პაკეტები შეიძინონ განვადებით, ანუ უფასო, ესა, უპროცენტო განვადებით, რომ უფასო არა, უპროცენტო განვადებით, ანუ ყოველ თვეში განსაზღვრული, აი დავუშვათ 250 დოლარიანს, სადღაც არ მახსოვს უბრალოდ, მაგრამ მე მგონი 50 დოლარი უწევს თვეში. Ну, 50 დოლარი, იმიტომ 10 თვეზეა გათვლილი, 50 დოლარი უწევს და პლუს მაგას იქ ბონუსიც ემატება ამას. და რა თქმა უნდა, რაც მეტია ფასი პაკეტების, მომგებიანი მით უმეტეს არის. ახლა თუ 6000 და 7000-მდე ყერყეობს, ახლა ამ 250-დან თავის ბონუსიანად პაკეტში ერთეულის რაოდენობა დაუშვათ 1000 დოლარიანში, აგერ ხედავთ კიდე 33000-ია. და ისიც 100 დოლარობით შეგიძლიათ 10 თვის მანძილზე დაფაროთ ეს ყველაფერი. მინდა გითხრათ, რომ ყველა და უმეტესწილად ჩვენ აქციონერები ზუსტად ბევრი აქციები ზუსტად ასეთი განვადებით შევიძინეთ ჩვენ, იმიტომ რომ და თუ კი ადამიანი მსხვილი ინვესტორია, იმას არა აქ პატარა თანხა ხო ჩადებული აქ. ამიტომ გეუბნებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი დღევანდელი დღისთვის ადამიანებისთვის. ამიტომ ეს ინფორმაცია რაც შეიძლება მიიღეთ თქვენ და მიაღებინეთ თქვენს ახლობლებს, მეგობრებო, იმიტომ რომ მსგავსი შემოთავაზება თქვენ მეწმუნეთ უკვე აღარ გექნებათ. პატარა ხანში ეს დასასრულს უახლოვდება და იქ კიდევ ერთხელ აღნიშნა, ვინც ვერ მოხდება ეხლა ამ დაუშვათ ამ პაკეტის თუგინ იმ განვადების, ერთი თვის განვადებაც რო ქონდეს, გადახდილი მას და უკვე მეორე თვეს და მესამე თვეს შეუძლებლად მიყვება, რომც მოხდეს კომპანიამ გასოს პაკეტების გაყიდვა, თქვენ საშიშროება არ გელოდებათ, იმიტომ რომ თქვენ უკვე დაწყებული გაქვთ ამის შეძენა და ესეც გათვალისწინებული აქვს კომპანიას, რომ ადამიანებმა უკვე რომლებიც გახდნენ ამ აქციის თანამონაწილეები და ისინი ყოველთვიურად ფარავენ ამ აქციას, იმათ საშიშროება არანაირი არ ელოდებათ. ამიტომ იჩქარეთ, მეგობრებო, ეს არის ძალიან დამასაშურველი საქმეა. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენი პრეზენტაცია ზუსტად იმას ეძღვნება, რაც შეიძლება სწრაფად მოგეწოდოთ ინფორმაციები, ზუსტად ინფორმაციები ჩვენ გვაქვს. უფასო კონსულტაციები, თქვენ ეხლა ვინც მოხდით ჩვენთან, შეხმიანეთ თქვენს მომწმებს, ანუ და ისინი მოგახვედრებენ უფასოა, სხვათაშორის რეგისტრაცია პლატფორმაზე, იმ პლატფორმაზე, ის პლატფორმა 6-7 დღე გეკუთვნით თქვენ, არანაირ ვალდებულებას არ გავალდებულებთ. თქვენ შეგიძლიათ იყოთ, შეგიძლიათ დამკვირვებლებიც, მაგრამ სად იქნებით ცოტა ხანში, ეგიც მნიშვნელოვანია, აკვირდებით აკვირდებით და ბოლოს რა დაგჭირდება, ამიტომ დიდხანს უნდა აკვირდებით ბევრ ამას, რაც თქვენთვის მომგებიანად დროულად მოკიდეთ ხელი, თორე ის ოცნებების მატარებელი, რო ჩაგივლით მე ვეღარ დაეწევით იმას. ამიტომ გეუბნებით, რომ იქ მოხდებით
უფასოა, კონსულტაციაც უფასოა. 26 ენაზე არ არის პრობლემა. როცა მოხდებით ამ პლატფორმაზე, 26 ენაზე გადაიყვანთ თქვენთვის სასურველ ენაზე, გინდა იტალიურზე, გინდა რუსულზე, გინდა ქართულზე, 26 ენაზეა ეს ყველაფერი. პაკეტების რაოდენობაც შიგნით და თქვენთვის მოსარგები, რომელიც არის, იქ გათვალისწინებული აქვს მემკვიდრეობაც, პატარა ბავშვების პაკეტებიც არის და უშუალოდ 18 წლამდე რო გახდება სრულყოფილი, რო ის აიღებს ამ პაკეტს, მინდა აქვე ისიც აღნიშნო, რომ რეგისტრირებულია ინგლისში და როცა უკვე თქვენ დაასრულებთ, თქვენ მანამდე ხელშეკრულებას აწერთ, როცა დაასრულებთ თქვენ ამ პაკეტების შეძენას, უკვე თქვენ REST-ში ინგლისში გაეტარებით და იქიდან მოგიდით თქვენ ელექტრონულ ფოსტაზე, რომ უკვე თქვენ ამ ფასიანი ქაღალდის მფლობელი ხართ, თქვენ შეგიძლიათ ეს გინდა ამობეჭდით და გინდა უკვე სადღაც $15-ამდე გადასახდელი და თვითონ ორიგინალი ჩამოგივათ, დაზღვეული წერილით მოგივათ სახლში. ანუ აქ მრავალმხრივი შესაძლებლობები აქვს ადამიანს. ეს ყველა ადამიანმა შეიძლება მოირგოს ამ წუთში თქვენს თავზე, ამიტომ მეგობრებო, ნუ დააყოვნებთ, რაც შეიძლება იჩქარეთ. Дро ძალიან ცოტა დარჩენილი. ამიტომ გისურვებ წარმატებებს. Მადლობა იმისთვის, რომ დღეს ხართ ჩემს გვერდით და ხართ ჩემი სტუმრები და ამავე ჩემი სტუმრები, ანუ კომპანიის სტუმრები. Მადლობას გიხდით ამისთვის, წარმატებას გისურვებ. მე დღეს უკვე უნდა დავასრულო თქვენთან შეხვედრა, მომავალ შეხვედრებ დრამდე და წარმატებულ დღეს და მომავალს გისურვებ, ჩემო მეგობრებო. ნახვამდის.